მარტო ეს მოიტანეს? არა, იცი, ჯერ ესენი გამოიტანეს და მერე გამოიტანეს ნაყინი და ორნაირ ფერში გამომიტანეს. იქნებ მარტო შოკოლადი მინდა, ან იქნებ მარტო ვანილი მინდა. დედა მთელიც დამუშავებული ყავს. არ გაიგო, წუთი წეღან ხოჭა მე ნაყინი და რაღაც მინდა ამას რო მე რას ქვია რაღაც მინდა, რაც მეც იყოსთვის პატივი მაქვს ნაცემი, ესეც აღარ ვჭამო მის ოჯახში? ეხლა იცი რა არის, შენ ხო იცი რომ მე ბარიატრია მაქვს გაკეთებული და ესეთ რაღაცებს ვერ ვჭამ, მაგრამ უნდა შევჭამო, ძალით კუჭი უნდა გავზარდო. არ მინდა, მაგრამ უნდა შენ თავისებადური რო ხარ შენ. არ მინდა. მაგრამ ჯერ ეს დედამთილი, ციაკოს დედამთილი ხათო წეღან გამოდის და მეუბნე. ყავას დალებ, რას ქვია? დალებ, რას ქვია? არ იცი ჩემო კარგო რო დავლებ. მოედი და რომ ყავასაც დავლებ და კრუასანსაც მივაყოლებ, მაგრამ ტყუილა ვაქებდი მაგ ქალს. კარგად შედი. ეს შოკოლადები. ციაკო რო აქეზებდა ხოლმე ტყუილა ვაქებდი, რომ კაი ციაკო მოითმინე. მომისმინე. ეს შოკოლადები ხო არ გინდა, მაგრამ შეიყარე. აყარე ნეტა ერთი. აი ეს ლეღვიც. ლეღვი ხელში გეჭიროს, რომ არ წაიღონ უკან. ეხა უყურე. ჩვენ რო გკითხა წეღან ციაკოს დედამთილმა, ცილ ყავას დალებთ თუ ცხელსო და ჩვენ ხო თავმდაბლურად ვუთხარით, ცხელს დავლებთ. ეხა იქით თქვიფავს ცილ ყავას ციაკოსთვის. რატო? ესე იგი ციაკოს ესე უჭირავს. არ შეწუხდე ხათუნა რა. ხათო, მოდი დაგვიჯექი ხათო. არ შეწუხდე მართლა რა. დაგვიჯექი, დაგვიჯექი. სანდრო, შენ არაფერი არ უთხრა დედას შენს, რაც ჩვენ ვილაპარაკეთ აქ, კაი? გაიგე სანდრო? დედას ამბავი არ მიუტანო რაც ვილაპარაკეთ. თორე რაც ჟელიბონი ჭამე, აი მერე ნახავ იმ ჟელიბონს ჩემ მოტანილს უკან რო წავიღებ კიდე იქ რო რაც მოგიტანე იმებს წაგართმევ. არაფერი დაგცდეს დედასთან. მithქვია მე შენთვის. ენა! ენა! ძიას ნუ ეტლიკინები შვილო. კიჭები არ ამოქცვილია წესიერად როგორ მელაპარაკები. მოდი ხათო, მოდი და ვის გაუკეთე ეგ ცივი ყავა ხათო? აი ეს ციაკოს გაუკეთა. ციაკოს გაუკეთე? ჩვენ თურქული და ეს ციაკოს. ნუ, კაი, გასაგებია. ეგეთი დედამთილი უნდა იყოს ყველგან. ყველა ოჯახში. ესე და ჭამ. მე წამოწოლა. რა ილაპარაკეთ, ვერ გავიგე. ესე იგი თმის საღებავის ფული კარგად აქვს, ხათოს გადაშავებული აქვს თავი. და რა ვიცი, ფულის სესხებებზე მირეკავს ხოლმე. იქ იქნება ციაკოს არ უთხრა.